Ja, jetzt hast du eine Bar. Ich sende Musik ins Kamar und dann gehe ich gut. Es wird gut gehen. Oh, Bitch, oh, Kuli kann mich genau. Oh, ich mich. Mogu samo me biti me gobre, bo me var kimer Čanda pa Čanda pa Mogu samo me biti me gobre, bo me var kimer Mogle dres dar mogu gint horror tamash Rogor skine dava brune horror tamash Ebi čuen sarkse Tamash kuya e girls fabric face Mogle tau idan mo šoga šegva šine tamash ma uke Da Dedi me de psom pare pa tamash ze Am tamash ze Čanda pa Mogle taru ci tamash irakhte bada Modi play game Dava cveta ერთად გავიგოთ იმედია მოგვეწონება თქვენს და მეც ეს თამაში ჯერ თამაში რა ხდება ასე არა რაც არა რომ ერთად შევალთ გავიგებთ აჰა მარტო არ დაგავიწყდეთ რომ მარტო ითამაშეთო ეს თამაშიო და ჰედფონებითო ნაუშნიკებითო ხო და ნაუშნიკებით ვივარ და მოდი დავაწყოთ ახლა კონტინიუს და ნახოთ სად გავჩნდებით კაი სპეისი არის კრაუჩი ი არის ინვენტორი ხო, მოძრაობა რა თქმა უნდა, flashlight-ი და left click-ი record-ი. და 30-დან 40 წუთი უნდა ამ თამაშის დასრულებას, ასე რომ ძალიან დიდი ვიდეოც არ გამოვა. და უკვე რაღაც ხდება. Hey, მოდიო. It's time to start again. დროა კიდევ დავიწყოთო. და რაღაც კარების გაგების ხმა ისმის არ მომწონს. კარგი. შვენიერი თამაში ვართ უკვე. ჯანდაბა ეს რა. ხმები არ მომწონს უკვე. Oh shit. კაი, რაღაცას გითხულობთ. აჰა, ჩემი ქალიშვილი წავიდაო. პარასკევსო 8 საათზეო, 2 ივნისო და მაგ დღეს ნახე მოკლედ ბოლოჯერო. მაგის შემდეგ ყველაფერი გახდა ჩემთვის ბნელიო. სიცოცხლის აღარანაირი მნიშვნელობა აღარ ქონდაო. ასე რომ მე დავკარგე ჩემი ბოლო იმედი კი არ და მიზეზი რომ გადავსულიყავიო. გასაგებია. კარგი, რაღაც უცნაურად დადის და არ მომწონს switch battery. აკ ბატარია გვაქვს, აი და რა გასაგებს ხედავ? ხო, ამით გადაღებაო. აჰა, ანუ ამით ვიღებ. აა გასაგებია. ბატარია მაქვს გვერდზე, მარჯვნივ, როგორც ხედავთ, კლიტე, არაფერი ისეთი და მოდი ავიდეთ მაღლა, აქ რა ხდება? რაღაც კამერა დავდე. კაი, ეს რა არის? setup. აჰა, ანუ რაც მწვანია, იმ მანდებთ რაღაცებს და აქ ვერ ავიღებ გასაღებს. აა, ბაზარია რა. ავიღე. და გონი ამის გასაღებია ქვემოთ თუ არ ვწდები ნახვთავა. ითი იყო ინვენტორი და კაი, ამას როგორც ხვდები ვერ ვაღებ. კაი, დავანებოთავი, გონი სხვა რამის გასაღებია. კაი, კამერა დავაყენე, ესეც დავაყენე და იში მიწერია ქრეები უნდა შევასრულო რა, მოკლედ. გასაღებია. კაი, გონი აქ პარანორმალურ მოვლენებს უნდა გადავღო. ეგ ესეთი პარა crop handle. აი, კიდე რაღაც ვიპოვე. Ну, ეგ თოჯინები, ესეთი პარანორმალური მოვლენები არ არის, ჩაოლებრივი დაგი თოჯინებია და რა რა ჯანდაბა აქ. Ჰუჰ. კაი. ეს რა არის? Random letters. მოი, სკარები დაიხურა? კაი. კაი. ჯანდაბა. ჯანდაბა. კაი, ჩაკეტილია. კაი, აქ არაფერი არ გვინდა, მგონი და რა ჯანდაბა ხდება ამ ოთახში? სისხლი აქ. კაი, მოდი გავიდეთ. აღარ გვინდა გასვლა თოჯინები. მოდი დავითვალოთ 4 თოჯინაა. თუ ერთი მოაკდება, ანუ დარხეული გვაქვს. კაი. შევიდეთ სხვა ოთახებშიც, შევამოწმოთ. კაი, აქ რა ხდება? ბავშვის ნახატი. თავსი ხრჩობს, მოკლედ. რავი, გადავუღოთ, მოდი, ჰა. კაი, რაღაც ნოუთიო აქ. ავიღეთ და ეს კარებიც თვითონ დაიკეტა, მე არ დამიკეტავს. და ჯანდაბა, ბატარია გვეხარჯება. მალე გაიკეცი, ბიჭო. ბატარია უნდა ავავსოთ.
კაი, ჯერ ბევრი ოთახია, რომელიც არ შეგვიმოწმებია ჯერ კიდევ და ჯანდაბა დიდი ხანი უნდა ბატარეის ავსებას. ეგა, ბატარეა ავსეთ და პაპა, აქ რა გინდა? კაი. აი, კამერა დავაყენოთ. ჯანდაბა. აქ რა ხდება საერთოდ? ვაიმე, ბიჭო, ხმა მესმის. გაიქეცი. ცუდი ხმა გავიგე ძალიან. კუთხეში ვიდგეთ. ვა, ბიჭო. I should look around the house for a bit to get a feel for the area, make sure nothing is different from the last time I was here. კაი, უნდა დავათვალიერო სახლიო და დარწმუნებული უნდა ვიყოთ, რომ არაფერი შეცვლილაო სახლშიო. კაი. წეღა რაღაც ხმა მესმოდა. გონი თქვენს გაიგებდით. ეს რა არის? ფოტოს რა. კაი, კარებს უკვე მივეჩვი, იმიტომ რომ თავის თიხურება ძალიან მაგარია. ეს რა ჯანდაბა? ხო, აქ არ შევალ. მადლობა, ძალიან დიდი და მოდი ავიდეთ ახლა მაღლა. რამე ახავებოთ, მოიც აქ ბოლომდე დავათვალიერეთ. არც კი მინახავს. კაი, აქ არაფერია. რაც ნოუთი გავაძრეთ. აქ დახოთ, აქ არაფერია აქაც. ჯანდაბა, ენა მევა. არაფერია აქაც და ავედით მაღლა. კაი, 4 თოჯინა იყო აქ. ბიჭო, გამიყვანეთ აქედან. ხმა თქვენს გაიგეთხო ნაბიჯების. იმედია მარტო მე არ გამიგია. კაი, ეს დათუნია, აქ არის კიდევ არ შეცვლილა არაფერი. კაი, აქ ჯანდაბა. რამე ახალი გვინდა. კაი, ამას ვერ ვიღებ. ფახტომა არ არის თამაში. კაი, აქ შევიდეთ ახლა. ესე ჩაკეტილი. კაი, რა უნდა გავაკეთოთ? ასზე არა ვარ, იმიტომ რომ აღარ ვიცი სად წავიდე, უკვე ყველა ოთახში ვიყავი. და რამე ახალი უნდა ვიყოთ. კაი, აქ არაფერია. ოკეი. რამე გვინდა ახალი ახლა? რაც აქამდე არ გვიპოვია. ის ჰენდლ ფუ. აქედან ავიღე რაღაცა მახსოვს და ეგ უნდა გამოვიყენოთ. მარა სად უნდა გამოვიყენოთ, ეგ უკვე აღარ ვიცი. კაი. ამას ვერ ვაღებთ, რაღაც სხვა ჭირდება. მოიცა, რა ხმებია, ბიჭო? რაღაც დამიწერა. ამ სტენდით უკეთელით ხდეთ. უნდა დავისვენო. კაი, მაღლა არის საწოლი, მოდი ჯერ ავავსებ ბატარეას და დავისვენოთ. ბატარეა ავავსეთ და მოდი წამოვწვეთ ახლა მაღლა. თემი მეტი რამე საშინელება არ მოხდება. აჰა. ჩავწექთ საწოლში. გაველოდოთ ახლა რა მოხდება. ძალიან მაინტერესებს. Do you believe in ghosts? მოჩვენებების გჯერაო? Of course you do. მოიც. Otherwise you wouldn't be here. რა თქმა უნდა გჯერაო, იმიტომ რომ წინამდე შემთხვევაში ეგ არ იქნებოდიო. ანუ რაღაც მოჩვენებასთან გვაქვს საქმე. გასაგებია. ამ აღარ არის კამერა 1, კამერა 2. კაი. უყუროთ ახლა რა მოხდება და უნდა გადავუღოთ ამ პარანორმალურ მოვლენებს. თუ დავაფიქსირეთ, რა თქმა უნდა. ჯეკა კუპერი მშვენიერი ჰორორ თამაშის დამახასიათებელი ერთ-ერთი რეებს ვლაპარაკობ, არ ვიცი. კაი, დაველოდოთ, სხვა რა გზაა. ა რამე გამოჩდი ახლა, გამოძრავდი. გვაჩვენე რო აქ ხარ. კაი. თქვენს გაიგეთ? ბრახუნის ხმები იყო. და თუ შენ გიყურებ იცოდე და ფეხი არ მოიცვალო მანდედან. კაი, ჯერჯერობით არაფერი არ ხდება. კიდე დაველოდოთ. დაველოდოთ, სხვა რა გზაა. რამე თუ გამომჩა დამიწერეთ კომენტარებში. კაი. ა, გავიხუცეთ, გული გამისკდა, მეთქი რაღაც გამოჩნდა. ა, როგორც ხედავთ, ვერაფერი ვერ დავაფიქსირეთ. ა, შევიდეთ თითი investigate change if any. ვერ მივხვდი.
რამე თუ კი ბრატ 4 თოჯინა იყო აქ ზუსტად მახსოვს საწავლი არ ვიცი პროსტა კაი ოპა ეს უკვე ამოტრიალებული არისო ესეც ზუსტად მახსოვს და კროუბარი აქ კაი კარებების დახურვას უკვე მიჩეული ვარ ჩანტაფა რა ცუდი ხმა იყო რო გავდივარ კარებებში სუ იხურება ასე რომ მივეჩვიე უკვე კაი აქ მოიც დათუნია უნდა შევამოწმო ჯერაქ ჩემოვიდით რამე თუა კაი დათუნია თუ იქ არისო დაგვერხა უკვე მოდი ნახოთ აქ არის ჯერაქ წასულა გული მიგცნობს რომ უეჭველი წავა იმიტომ რომ ძალიან ცუდად დევს შუაში კაი ახლა ამ კროუბარით რა უნდა გავაკეთოთ არ ვიცი აა ბაზარი არა გამახსენდა აი გახსოვთ რო ვთქვი არასდროს არ შევალმეთქი გონი ეგენი უნდა მოვტეხოთ ფიცრები აი ეს ფიცრები სავარაუდოდ წადი წადი აქ სად შემოვედი ბიჭო იქ რა მიყურებს თვალია თუ სინათლეა პროსტა აი აქ შევიდით ვერ შევდივარ გესმით რაღაც უნთქავს ბიჭო სეიფშია რაღაცა კაი გთხო უკან არაფერი არ იყოს გთხო 3 2 კაი ძალიან სიჩუმეა ბიჭო არ მომწონს იქ ვიღაც უნთქავდა სეიფში გაიგე ა გადაუღოთ ჯანტაბა გადაღება დამოუწყდა ქვენც დაინახეთ ხო რაღაც თავზე რო ქონდა ჩამოსმული კაი არ მინდა ამ ოთახში გავიდეთ მოდი ჰა გვერდზე ხარ აქეთ გავიდა მაგრამ საწავიდა არ ვიცი კაი მოდი ბატარეა ავასოთ ჯანტაბა რახმებია უკვე მეგობრებო გთხოვთ დაალაიქოთ ეს ვიდეო ავიყვანოთ 1000 ლაიქზე მაინც და დამიწერეთ შემდეგში რა ჰორორ თამაში გადავიღო უკვე არ ვიცი რაღაც 1000 რაღაცები ხდება რაღაც ნოუთი ვიპოვეთ კიდე ეგ არ ვიცი აქ იყო თუ არა ო ბიჭო გული გამისკდა ხო კიბე იქ უნდა დაგვედგა გამახსენდა კაი აქ ნახოთ თოჯინები ისევ 3 თოჯინაა ჯანტაბა კი ბატონო აქ უნდა დავდგათ ახლა ავიდეთ ადი ვა ბიჭო რახმებია აქედან მოდის ვიღაც ტირის ბიჭო ა გული გამისკდა რა ხდება ბიჭო არ მომწონს კაი აქ არაფერია აქ თუ არის გული გამისკდება აი კიდე ვიღაც უნდაქავს ბიჭო კაი აქ არავინ არა აქ ვიღაც უნდაქავს გეფიცები და შანსია რა მე ეგ სეიფი გავაღო კაი მგონი მაღლიდან მოდის ეს ხო ა ეს რა არის ბიჭო ახლა სუნდა მივიდე კაი გაქრა behind you არა ღმერთო კაი არავინ არა მომატყო ამ ჩათლახმა კაი აქ შევიდეთ აბა ის რო აზია რო რა წერია მაგრამ რა ჯანდაბა ხდება საიდან მოდის ეს ხმა არ მოსმის
აშკარად ვიღაც სტირის კიდე. მოიცა ის შევიდე. There has to be something in this house that can present this. ო! გაქრა. კაი, დროა დავისვენოთ, მოდი კიდე დავწვეთ. ჯანდაბა, რაღაც საშინელება ხდება ამ სახლში და არ ვიცი. კაი, დაველოდოთ. მახსოვს რა საქმეა, მოხდიო 40 წლისწინა. პატარა გოგო, აა გოგო, if I remember. ახლა ვარ 56 წლის. To set up and stay the night with the spirits. You were very brave. Then in the end, I took you once I felt the drugs have taken full effect. Kai. დაუბრუნდით ისევ ჩვენ დათუნია. დათუნია. ვიცი როი ჯეკი მარცხნივ. კაი, ეს პარანორმალური მოვლენაა. აი, ქვემოთ კუთხეში წერია. ჯანდაბა. ხედავთ თქვენც? თქვენც ხედავთ, ხო? Ну, რა თქმა უნდა, თვალები გაქვთ, ხედავთ. მოიცა? რა ხმა იყო? კაი, რაღაც მოჩვენება არის ამ სახლში, ან ეგ დავასკვენით უკვე. კაი, ამას ვეღარ ვიღებ. კაი, რა მოხდება? აბა სხვა საშინელი. რა ბიჭო? ქთხოვ, რაღაც არ გამოხვიდე, რაღაც საშინელება არ გამოხვიდე, ქთხოვ. კაი, აქ რა მეხდება? აქედან მოდიოდა, სულ თქვა, გახსოვთ? კაი. კამერაში არა მომიხტე, ხთხოვ და აი, რაც გინდა ის გააკეთე სხვა. რა ხდება? არა, ბიჭო, ეს რა არის? ვაიმე. ვაიმე. დაგვერხა, მეგობრებო. ჩანდაბა. გამოიძიეთ რა მოხდაო დაძინების დროსო, ძილის დროს. კაი, კიდე ერთი თოჯინა გაქრა ბიჭო. რაღაცა გამოვიდა, უკვე რაღაცას უნდა მეშინოდეს, რომ არ გამომიხდეს. What it's. აი, ეს რაღაცები იცვლება, მაგრამ რას ნიშნავს აზიარ ვარ. აქ რამე არ გამოგჩეს, ეს რა არის? არაფერი. კაი. რაღაცა უკვე გამოვიდა, რაც არ მომწონს. ამის ხო? არ მინდა გათი შეძმაო. კაი, დათუნია შენ. გადაინაცვლე, დაგინახე. კაი, რამე არ გამოგრჩეს, ყველაფერი დავთორიელოთ. აკაჩე. რაღაცის ხმა მესმის იქით ოთახში. ჩაგეტილია. კაი, ეს რატო არ იმეშება? რატო ვერ ვიღებ ამას? It's too tight, ho. კაი. ჩავედით ქვემოთ. სხვა გზა არ. ეს აქ იყო? აშკარად არ იყო ეს მახსოვს. კაი, აქ რამე შეიცვალა? არაფერი. ამასაც ვერ ვაღებთ. კარგი. ეს კი ახალია. მაცი ვარ გადმოაყირავა ვიღაცამ. კარგი, კარგი, კარგი. არ მომწონს. ხოდი ბატარია დავტენოთ და შევიდეთ იმ ჯანდაბა ოთახში. მეგობრებო, კამერით იმიტომ არ ვიღებ, ვისაც გაინტერესებთ, რომ თვითონ თამაში და კამერა ერთად არ მიკაჩავს, ცუდი კომპიუტერი მაქვს ძალიან. ასე რომ რა ვქნათ, საწყალი ვარ. და ოპა, ბაბუ რა გიქნეს? კაი, ვიღაცამ რაღაც ცუდი იჩალჩა და ამ ოთახში იყო ის ჯანდაბა რაღაცა. ბოლომდე გაიღკარებ, ბიჭო. კაი. აშკარად გამოვიდა. სეიფში არაფერი. ეს ერთი თოჯინაა ის. და მგონი ისე. აა, მივხვდი ბიჭო, თოჯინები რო ქრება, მერე სხვაგან ჩდება. იმიტომ რომ ერთი თოჯინა აქ არის, ერთი სეიფშია. რავი, ჩემი ასი თეგრია. კაი, ამით რა უნდა გადავჭრათ ახლა? ბოლტ კატერით. კაი, რაღაცა უნდა გადავჭრათ. აშკარად წინ მივიწევთ თამაში. და მოდი ავიდეთ მაგლა. თუ ეს არ. აა, ეს უნდა გადავჭრათ ბატარეა. კაი, ბრატ.
აი უკვე არ მომწონს, ქვემოთ ჩავდივართ. ჯანდაბა. ჯანდაბა. კაი, ის უნდა დავიღოთ. ხმები მესმის რაღაც საშინელი. კაი, ამით შეგვიძლია ის მოუშვათ. ეს რა არის? თეო. რაღაც ეფის ის არის? მეორე თეო. ა ფრაიდეი. გონი ვიცი კოდი. კაი, პარასკევს იმასკნა, პარასკევი რომელი დღეა? ერთ წამით. ა პარასკევი არის მეხუთე დღე. ა როდის წავიდა? არა, ის გვერდზე რას ნიშნავს, არ ვიცი. ბოლოში არის 2. კაი, ვერ მივხვდი. დამავიწყდა იმ წერილში რა ეწერა, ასე რომ მოდი გავაგრძელო ჩვენი გზა. იმედი არ ვერ შეგვაშინებს. და რაღაც წერილი აქვს, რომელსაც ვერ გკითხულობ, ასე რომ გავანებო თავი. იქით რა არის, არ ვიცი. და კიდე რაღაც წერილია. powerbox-ი. კაი, აქ ეს უნდა გავაღოთ. და ბატარეა არ ჯანდაბა. ჩაკეტილია. ბატარეა არ გამიტავდეს, თორედ არხეული მაქვს მე. კაი, კიდე ქვემოთ ჩავდივარ, ბიჭო. კაი, რაღაც გავაღეთ. აუ, რა ცუდად მოიხურა. კაი, აქ ძალიან ღრმა ჩემოდივართ და ბატარეა მაღლა არის. ასე რომ ფრთხილად უნდა ვიყოთ. ეს რა არის? არაფერია, ილუზიის გარდაო. როცა დატოვებო და ისევ უკან დაბრუნდებიო, შენ დაინახავ ერთხელაც რა იყო და ამის შემდეგ როცა გაიგებო მუსიკის ხმასო, is a line wait. რა ვერ მიხვდი ეს. ჩემი კარი გაიღებაო და say your fate, არ ვიცი რას ნიშნავს. კაი. რაღაც საშინელება არის, სანამ მუსიკის ხმა არ უნდა გავიგოთ. ეს უკვე გავიგე. აა, ბიჭო, გული გამისკდა, ვაიმე შიტ. საიდან გამოვარდა ტიპი? Coffin's shake. კუბოებში ჩვენ shake hoits trust ნიშნავს. და ჩვენ ვიტყუებით. კაი, ბატარეა დავტენოთ. კიდე კაი რა არის? კიდე კაი აქ არის, თორე ძალიან დარხეული მქონდა უკვე. ერთ ზემოქ ბატარეა. კაი, ავავსეთ. ეს რა არის, არ ვიცი. კაი, ახლა კუბოები არ უნდა დავინახოთ, იმიტომ რომ აი. შენ ჩამქრალი იყავი. საიდ გავიდე, აღარ ვიცი უკვე. კაი, აქ თუ ყავით უკვე. კაი, უკვე უნდა დავბრუნდეთ, გონი, იმიტომ რომ სხვა არაფერი გზა არ არის. ესე ავიდეთ. აბა, ნახვამდის. Go back down. კაი, რეებს მიმზადებთ ახლა. ჯანდაბა, კუბოები. კაი, ახლა ეს დაიწყებს შეიქს. გონი? არ მინდა ძბაო. რა ძალამადგა, გადამეღო საშიში ისტორიები. ხო აღარ მომიწევდა ძბაო. ა, კაი, აშკარად ვერ ვაღებ ამას და ისე მაღლა ავიდეთ. გონი, არაფერი აქვს. და აბა რა იქნება? გაქრა. ეგრეც ვიცოდი. აი, ახლა სადავართ, მალე გამიყვანით აქედან. კაი, მოიცეს რომელი კიბეებია? აი, გამიყვანეთ ბიჭო აქედან. ეს რა იყო? გონი, ის იყო სეიფიდან რო გამოძრო. კაი, ისე შევიდეთ. კაი, არაფერი გვაქვს აქ. კაი, რაღაც საშინელებები ხდება უკვე, რაც არ მომწონს. დავტენოთ ბატარეა, თორე არ ჩამოგვივიდეს ერთზე. კაი, რაღაც ჩამოვარდა, ჩამოვარდა სხვა გავიგე. არ მიყვარს დაძაბული მუსიკა. გითხარით აქამდე? არ მიყვარს დაძაბული მუსიკა და ხო, ის უნდა ჩამოვიღოთ გამახსენე. ჯანდაბა, რახმებია. კაი, აქ უნდა დავამონტაჟოთ გონი ის რაღაცა. აი, ჩამოვიღეთ.
Schöne Area. Ay, yakla aktar mı montajat? Da, istirahat olarak eti arıyorsun ara. Kasağı bir sıkma kavuğe. Akşam oldu. Ara es arı oak. Ay, rahat su di rahat sebebi işte be zan tan da. Malum da gamba bıkılıyor. Akat sözce de yuvart. Es sıkma sahide şey mi oldu spicio? Arıyorsun ara. Rahat kasağı bir aşk arat çamı var da. Akise bir rahat dayı tereba ho. Ay mod çavidet kömat evim toro. Çoğak tasasuleli yağış tadguak. Es ori tojine darça. Zahan ma intereseps. Tojine bir o ağır iknema meri ramıhtı bu. Ay ay kasağı bir çamı var da. Es risk kasağı bir akla unu ho. Imported room. Ay mevcut risk kasağı bir çağı. Ավալ մաղլա դա ախովի գանախեպտ Այյ ամիս գոնի արոյքնեմա իմ տորով խորոխերի գախեպուլի գողթանար չենի Կամար ջոբա ռոգորխար Իմ է դիա արշեմ ու մաղտեմի արգենդովի մարամայինց Մեյբի սամոցի Արանորմալ Հաղաց ես սուրելի է Այ աշկարդ հաղացիս շեսա սուրելի արիս մարա Արար գաղեմուլի դրուվա գավիկց է թուվաք է դան Այից ավետիտ Մեծ կետախմ է բից մավով ակամ դե Մույց այս գաքրաո Այրա Հաբիճոք արե բիճայի կետա Հավո Արա, արա, արա Կասասուլ եպ սեղար պավուլով Այ իմոտ դավտենեց Արու են դոբի մեր որբատ արիաս իմ տորը զանվալ չամոտից Հա դավ հախմայի կոյս Արգ դիպեն գոբրեմա Իմ է դիյատքենցու ուրեմ թակամդեմ ոխոդիտ Դա Ույնցակամն է մոխոտիտ, մամաց է պխարձից մեբո, դա դեբո, չէլ է, դեբից ուրեմ են արույցի Ասերով, չվում նավի պոտախտակ ասասվրելի, թորը ձան դարխե ուլիկոք ուկո է, ուատ խոմտա մոտի չավիտի սեղակ Այ Այ ունովի պոտ կամ է ախալի Դե կավիկց է թակենան ռաչ է իլեմա մալ է Այս պավեր բոքցից կասաղ է բիգվակ Այ ռոգորճանս առապերի եակ դա ակիսը կուբով է բիյա դու շեիցուալ Արա ձմաո Ես իսև գայի խո Մոնցոս է գիտի է, սացոս շիրո չավծվետ Ձան արշեմաշինը մարա ծիտելի իղու աշկարատ սխոայի իղո Այ ավիտետ մաղլայիսեղ Սոտը ստրապատ թոր է Աղար միտա հերցուլ մակես տամաչ դավասրուլով Համդենի խանի ավիղը պարույցի I remember how you looked. Մախսոս ռոգոր գամբ ույն ուրագոտի And plain as your mind was filling more and more with hallucinations To the point where you became numb Նամ բաղար մախսոս ռարիս You probably don't remember how you died Մովից էր ավում The others don't know too Since you were the final doll to perish Մովից եմ կուտրեմի ու արդ վեր գավ իգե Վեր մեղթե Ապ, ակ հարունդա իղոշ են խոյիցի Մոյց ես պարանորմալ ուրի մոլունա արարիս Հուար մեր սեղաք է մոտ Այ Իմ է դիա կամերասի, արջեմ ոմի խտեմիր ոգան մողցլի Այ, դագին ախ է Այ, ելո դեպի թախա արույցիր ամողտեվա Գոնի ես կիտեգան մույց ես ինդա
ველოდები მე და უეჭველი ვიცი. ხო, მიდი, გადმოდი. აი, აბა ცოტა ხანი დაველოდოთ. აი, აი, ვიცოდი, გეუბნებოდით. აა, ჩანტაპა. ანუ იყოს ეს ეს თამაშები. მაგრამ ჯერჯერობით არავინ არ გამოგვეკიდა, რაც ძალიან კაია. იმაზე ვეღარ გადავდივარ პირველ კამერაზე. ვაიმე. ის პირველი კამერა გაგვიდე ხა? Kamera da abrune, Carlo. Tu kaci khar ar vitsi. Oo, bicho, guli. Qola fers velodi magis garda. Jan daba. Moitsa es kauchira aris. It was a twisted game. All four of you died. But I did place a doll by your passing body to never forget you. Moitsa otkhdi. Any of you. А, ის ოთხი ვართ ჩვენ. იპოვე გარეთ გასასვლელიო. აი, ერთი თოჯინა დარჩა. და მგონი ერთი თოჯინა მე ვარ. კარჩი, არ ვიცი, ძალიან დავიფენი, ძალიან ისეთი თამაშია. აა, რაო? It's your turn now. შენი ჯერია ახლა. ამაზე ისტორია თუ არის, არ ვიცი მეგობრებო, მაგრამ თუ გინდათ გადავიღებ. იმიტომ რომ ძალიან დამაინტერესა რა ხდება ამ თამაში და დათუნია. აქ არ უნდა იყოს შენ. კაი. გასასვლელი უნდა ვიპოვოთ ახლა სახლის. მაგრამ მანამდე ზევითა სართულები შევამოწმოთ, მაინც რა ვიცით რა ხდება. ეს გაიხო? არა, არ გაღებულა. ხო და წავედით მაშინ, ჩავიდეთ ქვემოთ. კარებები აქ თავის ტიკეტება გვახსოვდეს. არაფერი ესაში და კაი, აი გაიღო აკარები. მოიცი, შეიძლება ბატარეა უნდა დავტანო, ფეხებზე მკიდია. დაიტანე მიდი. ბატარეა 2-0 ჩამოდეს, უკვე პანიკებში ვარ. ასე რომ დავტენოთ ჩვენი რამიტეს. კაი, წავედით. Health loop. კაი. ისე ვამაშევდი ვართ. Unfortunately, it didn't quite go to plan. Anna, your hate towards me, your desire to see me fail is causing all of this. This right here, it's a hell's loop. A loop for our final moments together. And it doesn't matter if you die. You all just start over. And over. And over. Your resistance is what's causing this loop. Why can't you accept that I'm doing this for all of you? For all of you. To know a perfect eternity. This is not just for me. But for you too, Anna. We can pass on together. Just you and I. And have a perfect day. აი, სადღაც დერეფან. ეს რა ხმა იყო, ბიჭო? მალე დავამთავროთ ეს თამაში, აღარ მინდოდა ხოლმე. ვაჰ, გული გამისკდა. აი, ერთი თოჯინა ვიპოვეთ. შენ წნარა დიდექი მანდიცოდე. ზედმეტები არ იყოს. ამას ვერ უღებთ, მაგრამ აშკარად კარები გაიღო. The things I've seen and done before I took my own life. ახლა კუნა შევიდე? So many times and I felt it so many times. Don't you want it to end too? Haven't you had enough? აი, მეორე თოჯინა უნდა დავიღოთ. About the rest of us and in this damn loop. აი, ორი თოჯინა დაგვჭამ გონი. And all the others. აჰ, ჩავდაბა. აი, ქარაფერი არის. And to move on. ძალიან უცნაური ხდება ეს თამაში რა. კაი. მე ამას აგაცლით და წავალ, კარგი? კარგი? ეს კარები გაიღო. და ერთი თოჯინაც დაგვჭა და მორჩით გონი თამაში და ძალიან მიხარია. აა, ვაპატიოთ თუ არ ვაპატიოთ? კაი, ორი არჩევანი არის თამაშის. აა, თქვენი ეს რას აურჩევ? დამიწერეთ კომენტარებში პირველ ვარიანტს თუ მეორეს. ჩემი აზრით არ ვაპატიებთ.
I hope you know what you're doing. Moise, rado mašinėp? Ver gaudi var ukas. Kai, ise vakše movdit. Moise, akvari mašobe. Verzikit gaudi var. Kai, akuna chavide yakhla. Moise, mkhani unda mepatiebina shevtsdi. Rame tsudi ar gamiketok tkho. Safe gakra. I'm going to tell my spouse that you are too good. That's Zalian Maharibs. Aki se vi gibet zariya. Da is rajan da bebi ya bicho. Hey! Oy me bicho! Guli gamis! Guli rogor mi batkun eps kwen aritz. I found it in an old abandoned home located. Ah, is namdul tamashi ya bicho. Atas Krasamus der Watzlitzelso, Otri Gogodak, Atsi, Ipovesom, Kudrebio, Midovable Sarchio, Kogo Bidan Oridan Texmetslam de Kudrebio Neno, Radaut, Picho Namdulam Bausia, da puts Nebuli Estamashi. Aizan Magari, Omametona, Afaruga, we get Maro Prusashi. Anu Estamashi, Aris, Namdulam Bausia, da puts Nebuli. Radaut, Zan Magari, Omametona, Tauichamu Chom Kats Mangoni. Im Couch Zera, was Couch Ebi, Rochamok Idulioda, Katzmatoshis, Roda Yarakuda, was am Baby Moktara Karuche. Das ist wohl für ihn am Duli Historia. Zahn Magarigo. Hey, come on. Moitzki, der Dauz, was ist heute an? It's time to start again. Ach, Largamakju, Ardam Toro, let's have a shi. Tuki, der Igiwena, ihr Tatewa, wohl auf Ferry. Ah, Morchitz, ja. Zudi das ist Rulia Gurcevi, ja, schön. Aha, das ist ja. Also, mega brevo, du mögest ein Test haben, ich bin darum, da like und video. Kommentare, psi damit, erot, schendek, schiraga, da wie horror, meli horror, tamashi. Also, wie ist das, er Gott, kann man sagen, ja, ich kann mich erret, Saris, ich lag, ich hack die Uret. Ich werde ja, mögest ein Test video, ist Bolom, der Mochzi, Zalian, die die Matlova mit der Gadagi hat dort. Videos, Urabis, Twista, Chef, Tobi, Chemdek, Videoshi. Nachhondes.